ეს ნომერ პირველ საკითხად არის, იმიტომ რომ ადამიანის ჯანმრთელობის საკითხია, ხო? ეხლა მე გეტყვით რა, აკინდების საკითხი. იქნება ნომერ პირველი საკითხი მას შემდეგ, რაც ხელისუფლებაში უცხრათო. იმიტომ რომ ეს არის თემა, რომელმა თემას პრაქტიკულად უკვე გადაიყვანა ხელისუფლება. ამას ამის მოგვანება უკვე ნებისმიერი ნებისმიერი თავი აქვს. გამოდინო ეს თავის კანაც ვიცელავდნენ. და საპრიანები გამოდი რომ გამოდიდი მეუბნეოდნენ ეს ყველა შენ გელანდება. ხანშუბლი ქონდა დაлучებული და სმენა დაუკვეთეს. ჯალათები იმიტომ გთხოვთ აჩვენეთ პრიანი კადრი ყველა. რაც კი არის ჩაწერილი იმ კასეტაზე რაც ხალხი გამოდი. აი გვარიდებული ეხლა უჯიტი რაც დაგუნებული და დადებული. ამიტომ ამოიცნო თავში ადეიდაშვილი ამ ბიჭს. მასაგეთ დღეში არის მაგრამ. მასაგეთ დღეში არის ისიც ციხეში. მასაგეთ დღეში არის ციხეში. ერთი ძმა დაინვალიდებული ახალგაზრდაში მეორეც ნაცემია. ერთი ძმა დაინვალიდებული გამოუშვეს, მენა დაქვეითებული, ფეხი აღარ უარდა. ალბათ 1-3 ხო, ტალი 3-5 თვე. 5 თვე და მეორე ძმა ჯგუფი 3 ისევ ციხეში, ისიც ციხეში. მესამე ძმა ციხეში. ეხა мама დაიღუპოთ კიდე ერთი ორი კვირა. ეს კი არ დაიწყეს რამდენი წელი აქვს ძელება 4 უკატალო დაჩი мама ეხა გამოდა ერთ წელიწადში გოცეკოვე ჯამთელი ბიჭი გადავარდა და მოკვდა. არარაი ის არ ასწია. ეს კი არ დაიწყო ეს არის 4 წელი და 10 წელი და 7 წელი და 8 წელი სამბა. კი არა ეს ყველამ ვიცოდეთ ჩვენ ყველას გქონდა განაგონი ყველა სხვავს შინაური ვისთან გამოულია ეს ამბავი და უბრალოდ ეხა კადრები რა ვნახეთ, უკვე მივხვდით რა რეალურად რა ხდება. თვალსაჩინოდ გამოჩნდა. ხო, ესე ხო ყველამ კარგად ვიცით, ხო, არა მარტო ტენდენციალურ სისტემაში. წინასწარი დაკავების იზოლატორებში იგივე ხო. პოლიცია იგივე საკეთებს გამოესა ჩვენების გამოძალება. ტელევიზორში რა პოლიციას მიყავს იქა? ყოხტა და სამაგერო 3 დღეა სადამ გადაყავ ციხეში, იგვეს პობენ იმ ახალგაზრდა. პოლიცია მეტად ჩანს მიყავს, ხო, არაფერს არ ეუბნება. ბუში ჩვენი პრეზიდენტი ამბობს ხალხნო რა, რომ ესე იგიო სამედაო აღარ არისო იმაში შინაგასაკვეთ სამეცნიერო ინფორმაციას არ მიმართავს და ეს რა დაგვემართაო საჯელ ახსრულებაში როგორ არის ამ და სწორებს ხარ როგორ არის ეს დევანდაფი ისი გამარები და ამასაკეთებს გარაიფლებია და ორი აკასკიტი და საკეთებს ციხეში თოზი ის დავის საჯელ სიხტის დედა იხტის რატო უნდა აწამო ისიც სხვა ადამიანი არის მაშინ ეგენი დაიჭირონ ჩვენ მოვითხოთ რა ხალაია უნდა ჩაჯდეს აუცილებლად უნდა ჩაჯდეს და მაგის გვერდეს უყალან ჩაჯდეს იმათან ერთად ბიჭები წაიკაცრი არ წესერად ვერ მიფადა პატრონს წესიად ვერ ახა 3 კილო ხილი რა არის გეკითხებით ხალხო 3 კილო ხილი როგორ უნდა მიიტანო ციხეში რომ მიყვალ შირდანა ეს ის არ შეიძლება სვისთვის კაი ადგილა შეიძლება აბა პერში ჯინსი არაო ადგილა არაო ეგეთი ის არაო ეს არაო ხო ადამიანია დაშავა რამე ჩავშიდა მოიხდი საჯენსა როგორ შეიძლება წესიერად ხედავ რომ ჩაი შეგზავნეს კაი ვიტამინები მე რომ უთხარი რომ ჩაი მომიტანო არა ცოტა დარჩა ჭირში წავიდეს მაგათი თავი და სიკტეში წავიდეს სამათი დრო ეს ბოროწვეთი იყო საჭირო და ეს ბოროწვეთიც ნახეთ თელმა მსოფლიო ნახა ჯერ კიდევ არ გვინახია ხალხო ხო გეუბნებია რომ საათ ნახევრანი ფილმია გადაღებული 3 წლის განმავლობაში ყველაზე ზაფრის სიუჟეტები ჯერ არ გვინახია ჩვენ რაც ნახეთ ეს არ არის საკმარისი თურმე ის ხელში ყოფილვართ ხალხო მარტო ეს კი არ არის ჯარში რაც მოხდა იქ კახეთში ბანკიში რაც მოხდა ის ბიჭები რო ჩაცხრილეს რომლებიც საბჭოთ აი ჩვენს ქართულ ჯარში ამა სპეცნაზში მსახურობდნენ თქვენ რა გონე მაშინვე გამოუთხრეჭი როცა ეს ყველაფერი დავინახე რომ ის სამი დაღუპულიც რომლებიც აქეთ ამ ხრიდან ვითომ დაი ვინ მოკლა ისინი ამათმა მოკლეს რადგანაც ეს ქართული ოცნების ბიძინა მხოლოდ თქვა რომ ორი ჩემი წევრი იყო აქტიურიო ის ჩოხელი და ის მეორეც ვინ მოკლა ამათმა მოკლეს ეს სცენარი გაითამაშეს და ისე მეუყვანეს ვითომ იმ ბანდიტებს რა